სოხაროთ რა რა უხარიათ ამ ლიბერალებს. იგი რამდენჯერ გვახსენა ჩვენ ნატოს გენერალურმა დირმანმა, რამდენჯერ გვახსენა ჩვენ ამერიკის რომელიმე მაღალჩინოსანმა, აი ეს იწვევს ახტაცებას და რამის, აი რა ვიცი, ეროვნულ დღესასწაულს ქართულ მედიაში და აი ამ პოლიტელიტაში. ახსენა დღეს ნატოს გენერალურმა დივანმა საინაგურაციო სიტყვაში, რომელიც ახალმა პრეზიდენტმა დღეს წარმოთქვა, ორჯერ იყო ნახსენები საქართველოს. სიტყვით გამოსვლაში საქართველო ახსენა ნატოს გენერალურმა დივანმა ამერიკელმა ჟურნალისტმა ბარაკ ობამას. ნატოს გაფართოებაზე კითხა და ამ კონტექსში საქართველო და უკრაინა ახსენა. საქართველო ახსენა გამოსვლის დროს ნატოს გენერალურმა დივანმა ნატოს საწვრთნელი ცენტრის მნიშვნელობა კიდევ ერთხელ ახსენა. საქართველოს გარშემო შექმნილი ვითარება ორჯერსმა ტელეკომპანია Fox News-ის ეთერში უკრაინის კრიზისის საუბრისას ახსენა. შეერთებული შტატები მის სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ პოლონეთში ვიზიტის დროს სიტყვით გამოსვლისას საქართველოს ახსენა. ამერიკის შეერთებული შტატების ახალმა სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ საქართველოს ბრიუსელში გამართულ პირველივე პრესკონფერენციაზე ახსენა. მიუნხენში უსაფრთხოების კონფერენციაზე საქართველო დღეს კიდევ ერთხელ ახსენეს. ხო, აი ეს არის ჩვენი ახტაცების საგანი. ვინ რამდენჯერ გვახსენებს, ვინ რამდენჯერ ესე იგი საქართველოზე ისაუბრებს და არავითარი რეზულტატი, არავითარი შედეგი კვლავაც არცერთი ნაბიჯი სოხუმისკენ, არცერთი ნაბიჯი ცხინვალისკენ.